მოგესალმებით მეგობრებო. ამ ვიდეოში მე გაგაცნობთ კომპანია Greenway-ს, მის უპირატესობას, მარკეტინგულ გეგმას და გაჩვენებთ როგორ გახვიდეთ ყოველთვიურ მაღალ ანაზღაურებაზე თუ სერიოზულად მიუდგებით საქმეს. დასაწყისში მინდა გაგეცნოთ, მე ვარ თეა გაზაევა, კომპანია Greenway-ს ბიზნეს პარტნიორი, ლიდერ ერთის სტატუსით. მე ყოველთვის არ ვყოფილვარ ქსელური მეწარმე, პროფესიით ვარ პედაგოგი. დამთავრებული მაქვს ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი ქართული ენისა და ლიტერატურის სპეციალობით. მაქვს სკოლაში მუშაობის რამდენიმეწლიანი გამოცდილება. გარკვეული მიზეზების გამო ვეღარ შევძელი პედაგოგიური კარიერის გაგრძელება და დავიწყე იმ საქმიანობის ძებნა, სადაც შევძლებდი საკუთარი თავის რეალიზებას. ისევე როგორც ყველას, მეც ვთავაზობდნენ ქსელურ მარკეტინგს, მაგრამ ყოველთვის უარს ვამბობდი, რადგან ასეთი საქმიანობა არასდროს მიზიდავდა და წარმოუდგენლად მეჩვენებოდა ჩემი პროფესიიდან გამომდინარე. ქსელურ ინდუსტრიაში მოვხვდი შემთხვევით. ერთ-ერთ ცნობილ ქსელურ კომპანიაში მივედი როგორც მომხმარებელი და იმდენად მოვიხიბლე ამ ბიზნეს მოდელით, რომ გადავწყვიტე თანამშრომლობა. იმ ეტაპზე კომპანიაში შეუძლებელი იყო იმ მიზნების მიღწევა, რომელიც დავსახე დასაწყისში. სამი წლის შემდეგ მე ვტოვებ ამ კომპანიას და ვიწყებ ახალი კომპანიის ძებნას, სადაც ბოლოს და ბოლოს მე განვახორციელებ ჩემს მიზნებს. სოციალური ქსელის მეშვეობით მე ვეცნობი ქალბატონს, რომელიც მიწვევს სამუშაოდ ახალ პერსპექტიულ კომპანიაში უნიკალური პროდუქციით. რამდენიმე საათის შემდეგ მე ვხდები ამ კომპანიის ბიზნეს პარტნიორი. ეს არის კომპანია Greenway. ის რომ დღეს ჩემი საქმიანობა წარმატებით ვითარდება, დიდი დამსახურება მიუძღვის ჩემს მენთორს და იმ ბიზნეს სისტემას, რომელიც მან გადმომცა. სანამ მე უშუალოდ გადავალ Greenway-ს მარკეტინგულ გეგმაზე, მინდა რამდენიმე სიტყვა ვთქვა ქსელური ინდუსტრიის სასარგებლოდ. საქმე იმაშია, რომ მოსახლეობის 99% ქსელური მარკეტინგის ხსენებისას იღებს სახის ნეგატიურ გამომეტყველებას. იმიტომ რომ არ სჯერავთ, იმიტომ რომ საკუთარი წარმოდგენა აქვთ ამ ბიზნეს მოდელზე. მეგობრებო, მე თქვენი ძალიან კარგად მესმის, რადგან იყო პერიოდი, როცა მეც ასეთი წარმოდგენა მქონდა, რომ ქსელურ მარკეტინგში მიდიან ის ადამიანები, ვინც ვერც ერთ სფეროში ვერ განვითარდა და გამოუვალი მდგომარეობის გამო მივიდნენ იქ. სინამდვილეში ქსელური ინდუსტრია იმსახურებს იმას, რომ მასში საბოლოოდ კარგად გავერკვეთ. MLM ბიზნესის მთავარი უპირატესობა არის ის, რომ შეიძლება დაიწყო საკუთარი საქმე ყოველგვარი ინვესტიციისა და რისკის გარეშე. მაშინ როცა ტრადიციული ბიზნესის დასაწყებად საკმაოდ სერიოზული ინვესტიციაა საჭირო და გარანტიაც არ არის გაამართლებს თუ არა. ქსელურ მარკეტინგში ინვესტიცია უბრალოდ სიმბოლურია. ეს არის ყოველდღიური მოხმარების საგნების შეძენა საკუთარი გამოყენებისთვის. ამიტომ რისკი აქ უბრალოდ არ არსებობს და სწორედ ამიტომ ეს ბიზნეს მოდელი სულ უფრო მომხიბვლელი ხდება მილიონობით ადამიანს შორის. ამასთან თქვენ შეგიძლიათ ქსელურ მარკეტინგში სწრაფად გახვიდეთ მაღალ და პასიურ შემოსავალზე, სადაც განსაზღვრული ხელფასი არ არის, არის მხოლოდ მზარდი. როცა თქვენ ქმნით საპარტნიორო სამომხმარებლო ქსელს, ის უკვე აღარ არის დამოკიდებული თქვენი კონკრეტული მონაწილეობის შედეგზე. სწორედ ასეთი პასიური შემოსავლისთვის უამრავი ადამიანი მოდის MLM ბიზნესში. რატომ არის ქსელური მარკეტინგი უაღრესად სარგებლიანი ბიზნეს მოდელი? იმიტომ რომ ყველაზე დიდი ფული ქსელებშია და ყველა მსხვილი მეწარმე აშენებს ქსელს. ჩვენ ვიცით ისეთი ქსელები, როგორიცაა კარფური, სპარი, ორი ნაბიჯი, მაგნიტი და სხვა უამრავი. მაგრამ ჩვეულებრივ რიგით მოქალაქეს არ შეუძლია მსხვილი ქსელის შექმნა. ჩვენ არ გვაქვს გამოცდილება ვმართოთ დიდი ბიზნესი, არ გვაქვს ინვესტიციები, ბაზარი გადანაწილებულია და უამრავი სხვა მიზეზი. მაგრამ ქსელური მარკეტინგი გვაძლევს საშუალებას ყოველგვარი რისკის და ინვესტიციის გარეშე შევქმნათ დიდი სამომხმარებლო ქსელი მთელ მსოფლიოში. მაგალითად, ჩვენი გუნდის წარმომადგენლები მუშაობენ 22 ქვეყანაში. თავისთავად ისინი ასევე მუშაობენ სხვადასხვა ქვეყანაში, რადგან ჩვენ გვაქვს სტრატეგია, გვაქვს მუშაობის საფეხურებრივი გეგმა და ონლაინ მუშაობის ინსტრუმენტები, რომლებიც გვეხმარებიან ავაშენოთ ბიზნესი და გავზარდოთ მარტივად სახლიდან გაუსვლელად. ქსელური მარკეტინგი არის დასრულებული ბიზნეს სისტემა, რადგან განბაჟებას, ლოგისტიკას, სერტიფიცირებას, საბუღალტრო აღრიცხვას, სასაწყობე შენობებს, ყველაფერს თავის თავზე იღებს კომპანია. ჩვენ ვღებულობთ მზა ბიზნეს სისტემას და მარკეტინგულ გეგმას. კიდევ ერთი რამ, რაც ქსელურ მარკეტინგს უნიკალურს ხდის, ეს არის სხვისი რესურსების გამოყენება. ანუ კომპანია გვაწვდის საქონელს, აწარმოებს საბუღალტრო აღრიცხვას. ჩვენ ვიყენებთ გუნდის რესურსს, რომელსაც აქვს ბიზნესის მართვის გამოცდილება. ვიყენებთ მენთორის რესურსს, რომელიც ფინანსურად დაინტერესებულია, რომ დაგვეხმაროს ავიღოთ კარგი ანაზღაურება. საბოლოოდ ჩვენ. ვიღებთ პარტნიორისგან ანაზღაურებას, რომელიც ჯამში მოგვცემს საკმაოდ სოლიდურ თანხას. თუ თქვენ ახლა გააცნობიერეთ, რომ ქსელური ბიზნესი არის ძალიან პერსპექტიული და პრესტიჟული ბიზნეს მოდელი, რომელიც გვიხსნის უდიდეს ფინანსურ ჰორიზონტებს, მაშინ მოდით გავერკვიოთ, რატომ მაინც და მაინც Greenway. ქსელური ინდუსტრიის ბაზარზე დიდი რაოდენობით სხვადასხვა ქსელური პროექტია. მიუხედავად ამისა, მე გთავაზობთ განვიხილოთ ქსელური პროექტი Greenway. ორიოდე სიტყვა კომპანიის იდეის შესახებ. ეს არის ახალი, ახალგაზრდა კომპანია, რომელიც სულ რაღაც 3 წლისაა, რომელსაც გააჩნია იდეა შექმნას ეკომარკეტების ქსელი მთელ მსოფლიოში. იმიტომ რომ მისი მიზანია გახდეს ნომერ პირველი კომპანია ეკოპროდუქციის ბაზარზე. რის საფუძველზე სურს კომპანიას დაიცვას მსოფლიო მავნე ქიმიისგან? მას სურს გააუმჯობესოს ეკოლოგია კონკრეტულად ჩვენ სახლებში და შესაბამისად მთელ პლანეტაზე. მოდით განვიხილოთ, რატომაა პროექტი Greenway ასე პერსპექტიული და სარგებლიანი. კომპანია ახალია და თავისთავად ბაზარი არ არის გადანაწილებული. კომპანია ახლა ითვისებს მსოფლიო ბაზრის ქსელს, წარმოიდგინეთ ჩვენ ვიმყოფებით სათავეებთან და შეგვიძლია მონაწილეობა მივიღოთ ამ ეკოპროდუქციის გადანაწილებაში. შემდეგ, კომპანია გვთავაზობს აბსოლუტურად უნიკალურ პროდუქციას, რომელიც მოთხოვნადია ყველა ოჯახში და აქვს ხელმისაწვდომი ფასები. კომპანია გვთავაზობს ძალიან გულუხ მარკეტინგულ გეგმას, რომლის შედეგად ერთ-ორ წელიწადში შეიძლება ავიღოთ ყოველთვიურად 45,000 ლარი. კომპანიას აქვს საკვიტო პროგრამა, რომლის შედეგადაც 5-6 თვეში პარტნიორები გარკვეული კვალიფიკაციის შესრულების შემდეგ ღებულობენ საჩუქრად ავტობონუსს. კომპანიას აქვს გამართული ლოგისტიკა, საქართველოში მოქმედებს სამი რეგიონალური ცენტრი თბილისში, ბათუმში და გორში. მესამე რეგიონალური ცენტრი გორში ეკუთვნის ჩვენი გუნდის წარმომადგენელას, ჩემი მეორე ხაზის პარტნიორს გიული ელიაშვილს. თქვენ უკავშირდებით რეგიონალურ ცენტრს, აძლევთ შეკვეთას და კურიერი უმოკლეს დროში გაწვდით ადგილზე. გარდა ამისა, ყველაზე დიდი უპირატესობა არის ის, რომ კომპანია საშუალებას გვაძლევს მართოთ საერთაშორისო ბიზნესი. ჩემ მხრივ მინდა დავამატო, რომ ჩაპკევიჩის მეწარმის აკადემია, რომლის წარმომადგენელიც მე და ჩემი სტრუქტურა გახლავართ, გთავაზობთ ავაგოთ საერთაშორისო ბიზნესი ნებისმიერი ქვეყნიდან. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი გუნდი ერთ-ერთი უძლიერესი და მრავალრიცხოვანია კომპანია Greenway-ში, რომელმაც შეძლო ონლაინ რეჟიმში მხოლოდ სმარტფონის დახმარებით სახლიდან გაუცვლელად საერთაშორისო ბიზნესის აგება. გაინტერესებთ როგორ? ამისთვის უნდა გახდეთ ჩვენი გუნდის წარმომადგენელი და მიიღებთ მზა ბიზნეს სისტემას სრულიად უფასოდ. კომპანიის პროდუქციული ხაზი მოიცავს 200-ზე მეტი დასახელების პროდუქციას, რომელიც განაწილებულია სამ კატეგორიად: საყოფაცხოვრებო ეკოლოგია, ჯანმრთელობის ეკოლოგია და სილამაზის ეკოლოგია. ეს არის პროდუქცია, რომელიც მოთხოვნადია ყველა ოჯახში და რომელიც ნებისმიერ შემთხვევაში მოიხმარება ყოველდღიურად. მაგრამ ჩვენი პროექტის მთავარი ხაზი არის იაპონური მიკრობოჭკოსგან დამზადებული ნაწარმი, რომელიც საშუალებას გვაძლევს მთლიანად ამოვიღოთ ხმარებიდან მავნე საყოფაცხოვრებო ქიმია და შევცვალოთ ის მიკრობოჭკოთი. პროდუქცია უნიკალურია, მოთხოვნადია, აბსოლუტურად ხელმისაწვდომია ყველა ოჯახისთვის. ზემოთქმულიდან გამომდინარე, დასკვნის სახით შემიძლია განვაცხადო, რომ Greenway არის დიდი ფული უმოკლეს დროში. მოდით ვნახოთ, რის საფუძველზე შეიძლება ავიღოთ ასეთი დიდი ანაზღაურება და როგორ. კომპანიას გააჩნია 11 სახის ბონუსი. მოდით მოკლედ გავეცნოთ თითოეულ მათგანს. თუ ახლა რაიმე გაუგებარი იქნება, ეს არ არის საგანგაშო, თქვენ მოგვიანებით გაერკვევით რიცხვებში. მთავარია ეცადოთ გაიგოთ, როგორ გახდებით ამ 11 ბონუსის საშუალებით შეძლებული ადამიანი. თუ თქვენ გამოიჩენთ მაქსიმალურ ჯარისხმევას, 1-2 წელი აქტიურად იმუშაოთ ბიზნესის გასავითარებლად. პირველი არის პირადი ბონუსი. მას უხდიან იმ შემთხვევაში, თუ პირადი ბრუნვა აღემატება 50 ერთეულს. 50 ერთეული ეს არის ყოველთვიური სავალდებულო მოცულობა პარტნიორის ხელშეკრულების აქტივაციისთვის. პირადი ბონუსი გამოითვლება იმ ფორმულით, რომელიც ნაჩვენებია ამ სლაიდზე. თავისთავად, რაც მეტია ეს რიცხვი, მით მეტია პირადი ბრუნვის მოცულობა. სლაიდზე მოვიყვანე რამდენიმე მაგალითი პირადი ბონუსის დასაანგარიშებლად. ამისთვის გამოიყენება კომპანიაში მიღებული პირობითი ერთეული, რომელიც საქართველოში შეადგენს 1 ლარს და 63 თეთრს. სხვადასხვა ქვეყნებში ეს ერთეული გამოიყენება ნაციონალური ვალუტით და დაახლოებით უდრის 1 ლარს და 63 თეთრს. შემდეგი ბონუსი ეს არის სასაჩუქრე ბონუსი. როცა თქვენი პირადი მოცულობა აღემატება 100 ერთეულს, თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ 10, 20, 40%-ის სასაჩუქრე ბონუსი თქვენი პირადი მოცულობიდან. სასაჩუქრე ბონუსი უდრის 1 ლარს და 85 თეთრს. ცხრილში მოყვანილია მაგალითები, თუ როგორ ვიანგარიშოთ ეს ბონუსი. შემდეგი ბონუსი არის მენთორის ბონუსი, რომელიც ირიცხება პირველი ხაზის ყოველ აქტიურ პარტნიორზე ყოველთვიურად და თქვენ იღებთ 20 პირობით ერთეულს, ანუ 32 ლარს და 60 თეთრს. ბონუსი გვაძლევს სტიმულს გავზარდოთ პირველი ხაზი. როცა თქვენ სტრუქტურაში მოდიან პირველი ხაზის პარტნიორები, ისინი დაინტერესებული არიან ამ ბონუსის მიღებით და ასევე იწყებენ პირველი ხაზის გაზრდას. თუ თქვენი ჯგუფური მოცულობა იზრდება, იმის მიხედვით თუ როგორ იზრდება, ის ჩნდება ახალი კვალიფიკაციები. პირველი, მეორე და მესამე საფეხურის მენთორი ან ლიდერი. სლაიდზე ხედავთ აუცილებელი ბრუნვის მოცულობას, რომ მივიღოთ ეს კვალიფიკაციები. ამ კვალიფიკაციებიდან თქვენ ღებულობთ ჯგუფურ ბონუსს, ის განისაზღვრება 6, 12, 18 და 24%-ით. თუ რამე გაუგებარია, მიმართეთ იმ ადამიანს, ვინც მოგაწოდათ ეს მარკეტინგული გეგმა და აგეხსნით, როგორ იანგარიშოთ ჯგუფური ბონუსი. როცა თქვენ ქვემოთ იზრდება ლიდერთა შტო, შეგახსენებთ, ლიდერი არის ის ადამიანი, ვისი ჯგუფური მოცულობა არის 4000 ერთეული, თქვენ შესაბამისად ხდებით პირველი, მეორე ან მესამე საფეხურის ლიდერი. მაგრამ როცა ჩნდება ოთხი ლიდერის შტო და თქვენი პირადი ჯგუფური ბრუნვა არის 1000 ერთეული, თქვენ ხდებით მასტერი. იმისთვის, რომ თქვენ გაზარდეთ ლიდერთა შტოები, თქვენ ღებულობთ ლიდერის ბონუსს. ის გერიცხებათ ლიდერის სტატუსზე 9 თაობიდან. როცა თქვენ ხდებით მასტერი და ინარჩუნებთ ამ კვალიფიკაციას სამი თვის განმავლობაში, თქვენ ღებულობთ ავტობონუსს. ეს არის საჩუქარი კომპანიისგან. იმის მიხედვით, თუ როგორ იზრდება GM კვალიფიკაცია, ავტომობილის მარკა მით უფრო ძვირად ღირებულია. ნებისმიერ შემთხვევაში კომპანიისგან საჩუქრად მიღებული ავტომობილი ძალიან სერიოზული პრივილეგიაა. წარმოიდგინოთ, თქვენ მუშაობთ კომპანიაში, სადაც კარგი მუშაობისთვის ერთ წელიწადში გასაჩუქრებენ მერსედესით. შემდეგი ბონუსი არის travel ბონუსი, რომელიც ირიცხება სპეციალურ travel ანგარიშზე გარკვეული კვალიფიკაციის შესრულების შემდეგ. ეს შეიძლება იყოს 326 ან 448 ლარი. როგორ შეიძლება გამოიყენოთ ეს ბონუსი? შეიძლება დახარჯოთ კომპანიის ღონისძიებაზე ან მოგზაურობაზე, ან უბრალოდ გადაიტანოთ ძირითად ანგარიშზე და გაანაღდოთ. და კიდევ ერთი ბონუსი სიახლე კომპანიისგან. პროგრამა ხელმისაწვდომი საცხოვრებელი ბინა. ეს არის ბონუსი, როცა გარკვეული კვალიფიკაციის მინიჭების შემდეგ კომპანია მზადაა თქვენს მაგივრად დაფაროს იპოთეკური სესხი. 1-2 წლის მუშაობის შემდეგ თქვენ ხდებით საცხოვრებელი ბინის მფლობელი კომპანიის ხარჯზე. და ბოლოს ის ბონუსი, რისთვისაც კომპანია Greenway-ში მოდიან ყველაზე ამბიციური ადამიანები. ეს არის Grand Master პულის ანაზღაურება, რომელიც 42 ლარიდან იწყება. ანაზღაურებას აძლევენ იმ პარტნიორებს, რომლებმაც შეასრულეს კვალიფიკაცია Grand Master პული 1, 2, 3, 5, 7 ან 10 ბრილიანტით და ისინი იღებენ 6%-ს მსოფლიო ბრუნვიდან. ცალკე შევჩერდები სწრაფი ლიდერის და სწრაფი მასტერის ბონუსზე. ამ კვალიფიკაციას ზოგიერთი პარტნიორი ხურავს ერთი თვის განმავლობაში და აი ასეთი სწრაფი სტარტისთვის კომპანიის პრეზიდენტი ცალკე გაჯილდოებს სოლიდური პრემიით. როგორია კომპანიის განვითარების სტატისტიკა? ანუ კომპანია სამი წლის განმავლობაში კომპანიაში რეგისტრაცია გაიარა მილიონზე მეტმა პარტნიორმა. 400-ზე მეტმა ადამიანმა შეასრულა ავტობონუსის პირობა და მიიღო ავტომობილი მერსედესი. 100 ადამიანმა შეასრულა კვალიფიკაცია პული და მონაწილეობს კომპანიის ჯამური ბრუნვის პროცენტულ გადანაწილებაში მსოფლიო ბაზრიდან. კომპანიაში გახსნილი ბაზარი არის რუსეთი, ყაზახეთი, ყირგიზეთი, ბელორუსია, უკრაინა, მოლდოვეთი, სასომხეთი, საქართველო, აზერბაიჯანი, ეგვიპტე, ევროსაბჭოს 28 ქვეყანა. ანუ კომპანია პრეტენდენტია გახდეს ნომერ პირველი ქსელური კომპანია მსოფლიოში. მსოფლიო ბრუნვის 50%-ს პრეზიდენტი უბრუნებს ქსელებს და ეს თანხა ნაწილდება კომპანიის პარტნიორებს შორის. და თქვენ ეხლა გაქვთ უნიკალური შანსი დაიწყოთ ეს ბიზნესი ჩვენთან ერთად. და ყოველწლიურად მიიღოთ მონაწილეობა ამ მილიარდობით ევროს გადანაწილებაში პარტნიორებს შორის. საკითხავი მხოლოდ ეს არის, ამ პარტნიორებს შორის თქვენ იქნებით თუ სხვას დაუთმობთ ამ შესაძლებლობას. ზემოთქმულიდან გამომდინარე მინდა განვმარტო რატომ არის Greenway დიდი ფული უმოკლეს დროში. ამის საფუძველს მაძლევს სამი მიმართულება. პირველი, პროდუქცია მოთხოვნადია, აქტუალურია, უნიკალურია, ფასები ხელმისაწვდომია. მეორე, მარკეტინგული გეგმა ისეა შედგენილი, რომ ჩვენ შემოსავალს ვღებულობთ პირველივე თვიდან. საქონელთბრუნვის ზრდის მაღალი დინამიკა და ანაზღაურებაზე სწრაფი გასვლა, სწორედ ეს არის Greenway-ს მარკეტინგული გეგმის მომხიბვლელობა. და მესამე, რაც ყველაზე მთავარი, ეს არის ჩვენი აკადემიის გუნდის მხარდაჭერა. ჩვენი გუნდი, თუ თქვენ დაინტერესდით Greenway-ს ბიზნეს შესაძლებლობებით, ჩვენი გუნდი მზადაა დაგეხმაროთ გახვიდეთ დიდ ანაზღაურებაზე. ამისთვის დაუკავშირდით იმ ადამიანს, ვინც მოგაწოდათ ეს ვიდეო და განაცხადეთ, რომ მზად ხართ გახდეთ ჩვენი გუნდის წარმომადგენელი. მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის, გისურვებთ წარმატებას.